Ოცინიკო ნიკოლაძის კოშკის სახელი ცნობილი ისტორიული ძეგლის ერთი ნაწილის შესაძლო დემონტაჟს ქრისტიან დემოკრატები ეხმაურებიან. ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარემ ამ თემაზე საგანგებო ბრიფინგი გამართა და ხელისუფლებას მოუწოდა არ დაუშვან ისტორიული ძეგლის ხელყოფა. Კოშკის ერთი ფლიგელის შესაძლო დემონტაჟზე ექსკლუზიური სიუჟეტი მეცხრე ახმა რამდენიმე დღის წინ მოამზადა. ეს მხარე ანუ შეიძლება მოუწოდოთ ხელისუფლებას რომ განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინონ მაშინ როდესაც საქმე ეხება კულტურულ მემკვიდრეობას მაშინ როდესაც საკითხი ეხება ძეგლის სტატუსის მქონე შენობას